მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა გესაუბროთ ასეთ თემაზე. რა მოდის, რა მოისწრაფის თქვენ ცხოვრებაში, რა გადის თქვენი ცხოვრებიდან და რა რჩება თქვენთან. პირველი შეკითხვა იქნება ასეთი: როგორ ხედავს ტარო თქვენს ცხოვრებას? ტარო ლადარის პრინციპით მუშაობს, ვინც აირჩევს ამ ვიდეოს აი ასეთი დასათაურებით, მისთვის არის. ვერ ვიტყვი, რომ ყველაზე რეზონირდეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. მაგრამ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება რაღაც ისეთი ფრაზა წარმოვთქვა, შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომ გაგიკვირდეთ, რომ აი ეს პირდაპირ თქვენთან რეზონირდება და თქვენს არსებულ სიტუაციასთან რეზონირდება. Ეს იგი პირველი შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო თქვენს ცხოვრებას? Და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: რა მოდის, რა მოიჩქარის თქვენ ცხოვრებაში, რა გადის თქვენი ცხოვრებიდან და რა რჩება თქვენთან. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო თქვენს ცხოვრებას? მეორე: რა მოდის, რა მოიჩქარის თქვენკენ და თქვენი გრძნობები ამასთან დაკავშირებით. მესამე: რა გადის თქვენგან და თქვენი გრძნობები ამასთან დაკავშირებით. რა რჩება თქვენთან? რა რჩება თქვენთან? საინტერესოა, ხო? პირველი: როგორ ხედავს ოშო ძენტარო თქვენს ცხოვრებას? ეხლა როგორ ხედავს თქვენ ცხოვრებას? თქვენ საკმაოდ თავისუფლების მოყვარული ადამიანი ხართ. არ გეშინიათ ცეცხლთან თამაშის, ცხოვრებისეული ცეცხლთან თამაში, ასე ვთქვათ, და სიტუაციებთან, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ დაიღალეთ კიდევაც აი ამ ყველაფრიდან, ამ თამაშით დაღლილი ხართ. დაღლილი ხართ და უკვე ფიქრობთ თქვენს წარსულზე, თქვენს ცხოვრებაზე, რომ რა გაგივლიათ, რა გიჭირათ ხელში, რა მოგცათ აი ასეთმა ცხოვრებამ. ამაზე უკვე ფიქრობთ თქვენ სერიოზულად და არც არაფერი არ მოგცათ და სწორედ აი ამის გამო თქვენი ნოსტალგია ჩანს, თქვენი დეპრესია ჩანს, თქვენი ფიქრები ჩანს, რომ თქვენ ფიქრობთ, რომ არ გიცხოვრიათ სწორად, იმიტომ რომ გადაავლებთ თვალს, ხომ, გადაფასებებს ახდეთ და ესე იგი ვერაფერი ვერ მიიღეთ, ვერაფერი, ისე მოხვედით აქამდე. არაფერი არ გიჭირავთ ხელში. ფაქტიურად, არაფერი არ გიჭირავთ ხელში. გარდა იმისა, რომ ხართ დაღლილი ცხოვრებისგან და ემოციებისგან. მეორე: რა მოდის თქვენ ცხოვრებაში, რა მოიჩქარის? აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები. რა მოიჩქარის თქვენ ცხოვრებაში? რაღაც ემოციური კარტია მოვიდა, რასთან დაკავშირებით? აბა ვნახოთ. ბრძოლა. ახალი მომავლისთვის, ახალი ცხოვრებისთვის, ახალი უკეთესი ცხოვრებისთვის. საკმაოდ კარგი გამოცდილება გაქვთ უკვე მიღებული და თქვენ თავს უკვე აძლევთ იმის უფლებას, რომ თქვენ უფრო მეტად იბრძოლოთ, უფრო მეტად სწორი ნაბიჯები გადადგათ და გადადგავთ კიდევაც. აი ნახეთ, თქვენ გელოდებათ ბედნიერება, მრავალმხრივი ბედნიერება. ხო, ეს რა მოდის თქვენთან დაკავშირებით, რა მოიჩქარის და მოდით აბა თქვენ როგორ ხვდებით, რა გრძნობებით აი ამ ბედნიერებას. აი ნახეთ, აი ასე ხვდებით თქვენ ამ ბედნიერებას: სამყაროს თანადგომა და თქვენი სრულიად კმაყოფილება. შეიძლება ითქვას, ეს არის იღბლიანი არკანი, შეიძლება ჩაითვალოს კიდევაც ასეთნაირად. მესამე შეკითხვა: რა გადის თქვენგან? რა გადის თქვენგან? აი ნახოთ. გადის თქვენგან მარტოობა. მარტოობა. თქვენ დიდი სურვილი ქონდათ, რომ მარტო არ ყოფილიყავით და ვნახოთ, აბა, ვნახოთ რა პასუხი აქვს უშოცენტაროს. თქვენ იმდენად გეშინიათ მარტოობის, იმდენად არ გინდათ მარტოობა, რომ აი მზად ხართ, რომ
ძალიან ისეთი ნაბიჯებიც კი გადადგა სულელური და არ ჩაუღრმავდეთ რაღაც მოვლენებს, რასაც ამდე ხანს აკეთებდით ზოგადად, თქვენ მოვლენებს ძალიან უღრმავდებოდით და ფიქრობთ ახლა რომ მოდი არ ჩაუღრმავდები ასე მოვლენებს, იქნებ უფრო აეწყოს ჩემი ცხოვრება, რაღაც აი ესეთნაირად ფიქრობთ. Იმიტომ რომ როცა ძალიან ჩაუღრმავდით და როცა ძალიან გააბუქეთ რაღაცა მოვლენა, იმან რა მოგცათ, ხო? არაფერი, არც არაფერი. Და ეხლა უკვე აპირებთ რომ ძალიან ისე ზედაპირულად შეხედოთ რაღაც რაღაც საკითხებს და არ გაართულოთ. Და მართლაც, მართლაც ჩანს გამართლება აი ასეთი ტაქტიკის, რომ თქვენ ზედაპირულად შეხედოთ რაღაც რთულ მოვლენებს. იოლად, იოლად შეხედოთ. Da, აქედან ჩანს თქვენი კმაყოფილება, სილაღე, სილაღე, ცხოვრებით ტკბობა. შემდეგ ვნახოთ, აბა, ესე იგი, თქვენს პირად ცხოვრებაში რა სიახლე გიახლოვდება და აბა ვნახოთ, თქვენს პირად ცხოვრებაში, აბა ვნახოთ. თქვენ ქენს პირად საკითხებში რა სიახლე გელოდებათ პროგნოზი ოშოძენ ტაროსგან თქვენს პირად ცხოვრებაში. ერთი შეხედვით დიდი სიხარული ჩანს აქ, დიდი სიხარული, რომელიც შეგიძლიათ რომ მიიღოთ აი მთელი თავისი სისავსით. Magram რა არის იცით? Ai თქვენი აღზრდა თუ თქვენი მენტალიტეტი გიშლით ხელს რომ აი ეს სიხარული, ეს სიამოვნება ბოლომდე შეიგრძნოთ. Ძალიან გიჭირთ, აი ემიტო ვეძახი რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მშობლები როგორ ზრდიან ადამიანს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Აი ახლა აქ ის შემთხვევა, როცა ბედი კარზე მოგდგომიათ, მაგრამ ამბობთ უარს რაღაცა თქვენი მენტალიტეტიდან გამომდინარე და არიცით რა ქნათ, როგორ გადაწყვიტოთ, რა ნაბიჯი გადადგათ. ნაბიჯის გადადგმა გიჭირთ, ხომ გესმით? ნაბიჯის გადადგმა გიჭირთ. მაგრამ ასე აქ ისეთი სიტუაცია რომ დასაკარგი არც არაფერი არ აგაქვთ თქვენ, დასაკარგი გადადგით ნაბიჯი, ვინც არ სვავს შამპანურს ის არც არის მოგებული, გადადგით ნაბიჯი. Აბა ვნახოთ, რამდენად გაამართლებს ეს თქვენი ნაბიჯის გადადგმა. აი აქ უკვე ჩანს რომ აი ნახეთ, ეს შეიძლება იყოს აი სულიერ სიმშვიდეს იგრძნობთ, სულიერ სიმშვიდეს, კმაყოფილებას, აი კმაყოფილებას ამ თქვენი ნაბიჯის გადადგმით, რასაც მოყვება თქვენი, ისიც რას იგრძნობთ, რომ თქვენ ხართ უკვე დამოუკიდებელი ადამიანი, რომ თავს აღწევთ აი იმ ჩარჩოებს, რომელ ჩარჩოშიც იყავით აქამდე მოქცეული. აი რაღაცა წარსულის პატერნები ვთქვათ ასე, ხო? აი რაღაც აღზრდის წესები, რას თქვენ როგორც თქვენ ხართ გაზრდილი. Მოდით იცხოვრეთ თქვენი წესებით და ნუ იცხოვრეთ მშობლების წესებით, იმიტომ რომ მშობლები მაინც სხვა დროში ცხოვრობდნენ, ჩვენ სხვა დროში ვცხოვრობთ. მათი პრაქტიკა ჩვენზე ვერ ვრცელდება და არ ვრცელდება, იმიტომ რომ მათმა პრაქტიკამ ჩვენ ვერ გაგვაბედნიერა. ამიტომ მოდით გადავდგათ ჩვენებური ნაბიჯები, ხო? გადავდგათ. Თუმეტეს როცა დასაკარგი აღარ აქვს ადამიანს. Შემდეგ პიროვნება, რომელიც გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში. აბა რა პიროვნება მოდის თქვენ ცხოვრებაში? თავდება რაღაცა თქვენ ცხოვრებაში, თავდება რაღაცა პერიოდი გაურკვევლობის, შეიძლება ითქვას კარმული კარტია. აი კარმული კარტი ჩანს, ამის დასასრული ჩანს რაღაც ერთი პერიოდის და ინდა იანის მამაკაცური და ქალის ენერგიების აი სისავსე ჩანს, სამყაროდან თანადგომა, სიყვარულის პერიოდი, სიყვარულის პერიოდი, მაგრამ აქვე გაფრთხილება, აქვე გაფრთხილება რომ რაღაცა ზედმეტი არ მოგივიდეთ, რაღაცა ზედმეტი არ მოგივიდეთ, თუმცა ძალიან მონატრებული ხართ თავისუფლებას,
პიროვნულ თავისუფლებაზეა საუბარი. Ისიც რა არის სამყაროს უყვარს საერთოდ ზომიერება. Აი აქ ამოვიდა კარმული კარტი. Da, ეს გაფრთხილებთ, რაც უნდა ვიძახოთ, რომ ესე იგი წარსულის პატერნებიდან გამოდით და რაღაცა. Ისიც რა არის წარსულზე დგას ჩვენი, წარსულის ფესვებზე დგას ჩვენი ცხოვრება. Ვერ გავექცევით ამას. Კარმული კარტია და რაღაცაში გეშლებათ ხელი თქვენ, იმიტომ რომ თქვენი გზიდან უხვევთ რაღაც განზე. Თქვენი გზიდან. Magram kidev kargi rom shvidobianat mtavrdeba es qvelaperi shvidobianat ak chans ai eseti karmuli kartis shemdeg gamochta eseti megobruli roton betan damegobreba khteba tkveni damegobreba betan kargi kartia kargi shvidobiani kartia ubro tavisi gaptkhilebebit ეს გაფრთხილებთ რომ რაღაცა ხიბლში არ ჩავარდეთ, რაღაცა შეცდომა არ დაუშვეთ, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ თავისუფლება გინდათ და თავის პიროვნული თავისუფლება გწურიათ, შეცდომა არ დაუშვათ. Აი ამას გაფრთხილებთ ეს კარმული კარტი. Კიდევ კარგი რომ აი ეს ამოვიდა, ეს არის უფრო ანეიტრალებს ამ კარმულ კარტს, ანეიტრალებს და მეტნაკლებად მშვიდობიანად ჩაივლის ეს თქვენი პირადი საკითხები მომავალში. Რას მოგიტანთ თქვენ პიროვნება, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში? Სულ მალე. Რას მოგიტანთ პიროვნება, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში? Აბა ვნახოთ. Რას მოგიტანთ პიროვნება, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში? Სულ მალე გაიცნობთ, სულ მალე გაიგებთ ამ პიროვნებას. Sisavse, თქვენი ცხოვრება გახდება უფრო საინტერესო, უფრო მიმზიდველი, მეგობრული, ჰარმონიული, გადასარევი. აი ნახეთ, როგორი ჰარმონიული პირადი ცხოვრება მოგელით თქვენ ახლო მომავალში, აი ეს მოიჩქარეს თქვენკენ. Ძალიან მშვიდობიანი ადამიანი, ძალიან პოზიტიური ადამიანი მოდის, რომელიც შეავსებს თქვენს ცხოვრებას. Აი როგორც აი ეს ერთი ფაზლი აგლია და ის უკვე შეივსება, ხო? Აი ესე ავსებს ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებას. დაუჯერეთ თქვენს ფარველ ანგელოს, მიყევით მას. მიყევით. თქვენი ინტუიციური ხმა კარნახობთ, რომ აქ საშიში არაფერი არ არის, ძალიან მშვიდობიანი ადამიანი შემოდის თქვენს ცხოვრებაში. Da, მთავარი რა არის? Ნუ ჩაიკეტებით თქვენს თავში, მიენდეთ ბედს, მიენდეთ რამდენადაც აი მართლა კარგი პიროვნება შემოდის და კარგი მომავალი თქვენი პირადი ცხოვრება აივსება რაღაცა სიამით, რაღაცა სიხარულით, გესმით? Ეს გაგვირვებთ თქვენ, იმიტომ რომ ასეთი თქვენ არ ქონდათ წარსულში, ასეთი რაღაცა. თქვენ გადიხართ იმ პერიოდს, როცა სრულიად დამსახურებულად იმსახურებთ აი ასეთ ურთიერთობას, ასეთ პარტნიორს, ასეთ პიროვნებას თქვენს გვერდით. ვნახოთ აბა, ეხლა უკვე შევეკითხოთ ლენორმანს, როგორ ხედავს თქვენს ბედს მომავალში, როგორ ხედავს აბა. Ну, ეს დაახლოვებით 2 წლის ვადაზე გავშალოთ, მოდით. 2 წელიწადზე. წელიწადზე გავშალოთ, ნახოთ აბა. როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ბედნიერებას პირად ცხოვრებაში? Რა მოიჩქარეს თქვენკენ, ნახოთ აბა. ლენორმანის პროგნოზით. Რა მოიჩქარეს თქვენკენ? Პირად საკითხებში, პირად ცხოვრებაში. Irat, sakit hepsi, muicicaris,
სიხარული, ბედნიერება, ძველი უნდა გაუშვათ, ძველი პარტნიორი აუცილებლად უნდა განთავისუფლოთ გზა, რომ გზა დაუთმოთ ახალს, ახალს უფრო კარგს, უფრო პოზიტიურ ადამიანს. Ძველი გაუშვით, თორემ ახალი ვერ შემოვა. Ვერ შემოახსებს თქვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ის ენერგეტიკული არხები აი ახალის პოზიტიურის შემოსვლისთვის არის დაკავებული. აი ნახეთ როგორი ძლიერი პიროვნება შემოდის თქვენ ცხოვრებაში, შემდგარი პიროვნება, გავლენიანი პიროვნება. Მან იცის გრძნობებიც იცის და არ თამაშობს, იცით რაც თავარია ამ გრძნობებით არ თამაშობს. Აი ესეთი პიროვნება შემოდის თქვენ ცხოვრებაში. Ai chance ესეთი ბედნიერება საყრდენი მეგობარი, რომელიც შეგიძლიათ თავისუფლად რომ მას დაეხტნოთ მეგობრობაში სულიერად. Აგრეთვე შემიძლია აი ესეც ეს სიხარული ბედნიერება. Ნახეთ. Და აგრეთვე ესეც. Hai să ne trec la venit. Ho, da, la ce e hreba, e hlam. Strapi pasuhi, le normaliscan. Tkveni dauja hrebis perspectiva, bavna hot, am din etaris. Ai am strap მოვლენებში, randinat მოიაზრება, ramodis kvenken, ho, ai randinat მოიაზრება, ai is ertirti მოვლენა, თქვენი დაოჯახების, ba vnachot, თქვენი დაოჯახების perspectiva, ba vnachot, randinat, ai si abcheha. Cărcat, cărcat, avcehav, da. Gaciunet. Nehlavem. Ai, dava ce e, cehva. Da, nehotaba. Șuenieria, nehet. Bednireba. Bednireba moicicarist, kvenken. Bednireba, daujaheba, bavnahot. Stabiluri, urtiertoba, mamakatsi, partneri tkveni. Ai nahet. Bednireba, ყველა ვარიანტი. Ესეც, ნახეთ. Ხუთი კარტი ერთმანეთზე უკეთესი. Stabiluri სიყვარული, stabiluri ურთიერთობა. Ai? Და ამან ხო დააგვირგვინა. Ai ჩემო კარგო. Ესეთი ურთიერთობა გელოდებათ თქვენ. Და ესეთი ურთიერთობა მოიჩქარის თქვენკენ. Ესეთი ურთიერთობა მოიჩქარის თქვენკენ. Მინდა გაჩვენოთ ახლა ესენი. Აქედან ამოვარჩევდი ამას, ამას, ამას და აი ეს ბატონიც. Აი ნახეთ. Ეს არის თქვენი იღბლიანი არკანები თქვენი მომავლისთვის. Რა მოიჩქარის თქვენკენ? Აი ეს მოიჩქარის შემოკარგებო თქვენკენ. Ai ესეთი იყო დღევანდელი ტაროს პროგნოზი ლენორმანისგან, ოშო ცენტაროსგან. Ვისაუბრეთ, ესე იგი, ამ ასეთ თემაზე, რა მოდის და რა გადის თქვენი ცხოვრებიდან და რა რჩება თქვენთან. Პირველი შეკითხვა იყო, როგორ ხედავს ტარო თქვენს ცხოვრებას, რა მოდის, რა მოიჩქარის თქვენკენ თქვენი გრძნობები, რა გადის თქვენგან.
და რა რჩება თქვენთან. Imediat cum am obținut mirepul informației, dați capet videos cu emot, moțoneba se de gamu hatet madlireba, izmadlireba uțilebelia, informații smirebi sanat slot, rogot aros twist, asevet quen twist, cem twistat aros arhis twist. Agretul și gaxenet, aros personal urat, aros gașlism survel tatvis, cem telefonis numers hutic hrac hra, hutic vidi și vidi sami, otri sami, vimeurip numers hutic hrac hra. Hutișvidi, švidi, sami, otri, sami. Da, mireket, WhatsApp, și Viber, și Messenger, și da, odkot, drosatit, când da, sot, și ket, hops, da, ruki, pasuhet. Și iarahdit, am informații, te, imas nici nasot, că nici nu e, gaptrile buli, muzaudne situația și. Ai se si osu, risit kmats mindoda, mindagi surot jamteloba, bedinireba, argat opna, hutis paroloba konodet. Momovol shekhvat ravde.